ჯვარდი სიმღერა შემოკივლე შენებური ძმურა ქართული. კაი. ხიდან ხეზე გადასვლა თითქოს აი რაღაც ხევის მეორე მხარეს გადაბიჯებას გავს რა. ადრე რვა ხეზე გადავალ. აქ აი ხე პროსტა ახლო ახლოს იყო რა. წვერები ესე შორს არასდროს არ ვიცდია. Ბოლოს უკვე რო ჩამოდიხარ შვებას ნეტარებას გძნობ. ეგ კიდე უფრო ბევრად სასიამოვნოა. მე მარტო ვკრიფო. აქ ამ სოფელში მარტო ვიზდებოდი რა ბავშვობიდან რა პატარაობიდან. ყველა სეზონზე აქ რომ მოხვიდე ეს ადგილი 4 ვეჯერ ულამაზესია და 1000 ჯერ ულამაზესია. ეს წლები უკვე რაც დაიწყეს ეს აღჭურვილობით და უფრო კონტროლი და სიცოცხლის დაზღვევები და ის უფრო მეტი ყურადღება მიექცა და უფრო ხალხმაც დაიწყო ის რომ ესე თავი აღარ გარისკოს რა უფრო. რომასაც ამ საქმეში დაიბდა ანუ მოპოვების დროს ანუ ის რეალურად არ არის ანაზღაურებული სამუშაო რასაც შენასრულებ და დაფასებული არ არის ყოველ წელს მაგ საკითხზე არის კონფლიქტი და დავა მაგრამ ან პასუხი ის არის რომ ან გინდა ან ვიმუშაო არ გინდა ან წადი რა მაშინ ზეხუ, რა ხო? რა ზეხუ? მაგასაც არ ამიგებ. ზეხუ, რა? არ ვარ თქვენ, რა. ბავშვი გოლომდე და მე ზევიდან კიდე სხვა ვიზა. არა, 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 და დაუვიჭო და ზევიდან დავატო.